სწავლების ახალი ტექნოლოგიები და განათლების მართვის თანამედროვე მიდგომები ამ სახელწოდების პედაგოგთა რიგით მეორე რეგიონალური კონფერენცია დღეს დასრულდა. მასში უფროსი პედაგოგები მონაწილეობდნენ, რომლებმაც საკუთარი საგნობრივი მიმართულებით მოხსენებები წაიკითხეს. პროექტი აჭარის განათლებისა და კულტურის სამინისტროს, ასევე ბათუმის მასწავლებლის სახლის ორგანიზებით მოეწყო. Ახალი სქემის მიხედვით თქვენი ციტროთ კატეგორიად დაიყო პედაგოგები და მეორე კატეგორია რანგობრივად თუ შევხედავთ ეს არის უფროსი მასწავლებლები, რომლებთაც რა თქმა უნდა ესეთ მსგავს კონფერენციებში მონაწილეობის მიღება უკვე დაეხმარებათ მათი ასე ვთქვათ როგორც მიღწეული კატეგორიის შენარჩუნების ასევე დაწინაურების კუთხით და შესაბამისად უკვე კრედიტის მოპოვების ერთ-ერთი საშუალება. განათლების ეროვნული ცენტრი მოწვეული ვიყავით ამ კონფერენციაზე ექსპერტ კონსულტანტების სტატუსით, მონაწილეობდით სექციების მუშაობაში, იყო ძალიან მინდა გითხრათ, რომ ჩვენ პირველშიც მონაწილეობდით და მეორე კონფერენცია იყო ბევრად უფრო შთამბეჭდავი მოხსენებების ხარისხის თვალსაზრისით. მნიშვნელოვანია იდეა, რამდენადაც გამოცდილების გაზიარების საუკეთესო საშუალებაა. ვეცნობით ძალიან ბევრ სიახლეს კოლეგებისგან, ასევე ვაცნობთ ერთმანეთს, რაც აუცილებელია განათლების განვითარებისათვის, შეუძლებელია სხვაგვარად. ისი სფეროა, სადაც მუდმივი განვითარება საჭირო და ეს კონფერენციების სწორედ ამ საშუალებას გვაძლევს. მე მეორედ ვიღებ მონაწილეობას რეგიონულ კონფერენციაში, მონაწილეობდი ასევე ეროვნულ კონფერენციებშიც და ყველა ეს კონფერენცია არის ძალიან დიდი მარაგი რესურსი თითოეული მასწავლებლისათვის.